ამშინაარსის განცხადება შესაძლებელია ქალაქის თითქმის ყველა საბავშვო ბაღის შენობის შესასვლელში ნახოთ. ასაკობრივი ჯგუფები დაკომპლექტებულია სოფლებში მოქმედ საბავშვო ბაღების უმრავლესობაშიც. ვისაც შვილები სასურველ სკოლამდელ დაწესებულებაში დარეგისტრირება დააგვიანდა ან ამდრომდე არჩევანი უბრალოდ ვერ გააკეთა, მხოლოდ სარეზერვო ჯგუფში ჩარიცხვა შეუძლია. მოზარდების დაკომპლექტების წესის განსაზღვრით სიტუაცია ბაღებში სტანდარტში ჩდება. Groupis maximalul raudeno da ochkoši pašeb suna iqos 35. Me amas autsilebat gavaketeb, imito ro jer 45 bavshtan erti pedagogi aris satsato. Ubrod bavshebis gashvebis upleba ar gvakho. Amitom nenela chven tsesiks davamqarebt ise ro 35-ze meti bavshi jgupshi agar ikneba. Amasan etat aris sarezero jgupi autsilebat gaforemda mshobleptan khershegulebebi. Romelic ragat sa valdebolebebs daakisebs shobelsats ro unda itsoden shoblemats da masoblema itsian es zalyan kargat shemchveno pedagogebma ro sastalo savzolo protsesdan shegveba iqeba bagidan ბაღებში უფასო სწავლების შემოღება მოზარდების რაოდენობა მნიშვნელოვნად გაზარდა. ამ ეტაპზე ჯგუფების დამატებაზე საუბარი ნაადრევად მიაჩნია, თუმცა იანვრიდან ახალი საბიუჯეტო პარამეტრებზე გათვლებით მოზარდების შედარებით დიდი ოდენობის მიღება გახდება შესაძლებელი. Guak parti magram imas unda pedagogi aghves tanashemze qveba inventari am etapze mevfikrobo sektembrendes ar mokhertba autsilebeli ro ianda chavsvat biudzhetshi da momovals sasaotsisvis me mak zalyan didi imedi ro jgupebe daemateba ბავშვთა რაოდენობის სიმცირის გამო ამ ეტაპზე მუნიციპალიტეტის მხოლოდ სამი საბავშვო ბაღის ფუნქციონირება დგას კითხვის ნიშნის ქვეშ, მარტოთუბნის, წიფლავაკისა და ძირულის. ბავშვთა კლების ეს ტენდენცია სამწუხაროდ სამივე შემთხვევაში წელსაც ძალაში რჩება. შეუნარჩუნდება თუ არა ამ მაღალმთიან სოფლებს საბავშვო ბაღები, სავარაუდოდ ეს მხოლოდ უწყების განწყობასა და სურვილებზე ვერ იქნება დამოკიდებული. მთლიანად მომავალ სასწავლო წელს მუნიციპალიტეტის საბავშვო ბაღებში 1900-მდე მოზარდი ივლის ბავშვთა რაოდენობით დაინტერესებას თავის ის საფუძველი ჰქონდა. ჩვენ სუსტად დავინტერესდით რაოდენობით ამ ეტაპზე, იმიტომ რომ ჩვენ ბავშვთა კვება რო გაგვემრავალფეროვნებია ბაღებში და თანხა არ ქონდა კვების იგივე იყო წელს ბიუჯეტში, ამიტომ 6-თვიანი ტენდერს ჩავატარეთ და ამ ეკონომით ეხლა 4-თვიანი ტენდერს კიდევ აპირებ ჩატარებას, ამიტომ რაოდენობა გვინდა ხო ჩვენ ბავშვ რაოდენობას უნდა ჩავატაროთ ტენდერი. Მე მაგ საშუალება და არ მინდა რომ არ აღნიშნო რომ ძალიან ბევრი რაღაც შეეცვლება ესა ბავშვთა კვებაში. მიღებულ ეკონომიამ სკოლამდელი დაწესებულების გაერთიანება საშუალება მისცა მენიუ რამდენიმე დასახელებით გაემდიდრებინა. ბაღებში ფარშის ნაცვლად ხორცი შეიტანეს, კვების პროდუქტებს დაემატა ასევე ქათმის ფილე, მოხარშული კვერცხი, კომპოტი და სხვა. როგორც ზოიელელაძე აცხადებს, შესაძლებლობის ფარგლებში არდადეგების პერიოდი ბაღების ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას დაეთმობა. მეშვიდე ბაღთან დაკავშირებული საკითხები კი ჯერჯერობით გადაუწყვეტელი რჩება. ახლადარჩეულ საკრებულოს და გამგებელს შესაბამის უწყებებთან ერთად იმაზე მოუწევთ შეთანხმება ბავშვებისათვის სრულიად ახალი, ორ ჯგუფზე გათვლილი სტანდარტული შენობა ააგონ, თუ იმის რესტავრირება მოახდინონ, სადაც ახლა აღნიშნული ბაღი ფუნქციონირებს, რომლის მარტო ქირაც სკოლამდელ გაერთიანების ბიუჯეტს თვეში 500 ლარი უჯდება. Антисанитария და პროდუქციის რეალიზაციის სარასათანადო პირობები. ასეთ მდგომარეობას თბილისის ბაზრების უმეტესობაში შეხვდები. მოსახლეობა ამბობს, რომ პრობლემის მოსაკვარებლად შესაბამისი სამსახურების აქტიური მუშაობაა საჭირო. Про ჩვენთან სახთან ახლოს ხდილობ. ახლა ვქეთ მოვხდი და იმიტომ მოვედი. Ნამდვილად მნიშვნელოვანია თქვენთვის პროდუქტის ხარისხი. ეს ყველასთვის მნიშვნელოვანია, მარტო ჩემთვის კი არა. Ნამდვილად ენდობით იმ პროდუქტს იყიდებ. აქ ამოწმებენ ალბათ ვეტერინარული შემოწმება ხომ მიდის და მე ამჯერა რომ კარგი იქნება, რა ვიცი. მოსახლეობის მოსაზრებას ევრაზიის თანამშრომლობის ფონდშიც ეთანხმებიან. აქ აცხადებენ, რომ სურსათის უნებობის კუთხით საქართველოში მნიშვნელოვანი სამუშაოებია ჩასატარებელი. არის დასახვეწი რისკის ანალიზის სისტემა, თუ როგორ ხორციელდება რისკის ანალიზი. ჯერჯერობით ან ბოლო წლების მანძილზე საკმაოდ ზედაპირულად ხდებოდა ეს პროცესი, არა და ეს არის საფუძველი შემდგომში კონტროლისა. თუ კი ეს რისკის შეფასება არ განხორციელდება მეცნიერულ საფუძველზე დაყრდნობით, სხვადასხვა არსებული მონაცემების შესწავლით, პირველ რიგში დაავადებების სურსათთან დაკავშირებული დაავადებების სტატისტიკის შესწავლით, ხო, ამის გარეშე კონტროლის სისტემა არ იქნება ეფექტური. გარდა ამისა, გასაზრდელია კონტროლის მასშტაბები.
ჯერჯერობით მხოლოდ მცირე, ძალიან მცირე სეგმენტს აკონტროლებს სურსათცერონული სააგენტო ბაზრის, როგორც პროდუქციის, ისე უშუალოდ საწარმოების. ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში აღებული ვალდებულების შესასრულებლად სურსათის უნებლობის უზრუნველყოფის მიზნით ევროკავშირმა საქართველოს 4 მილიონ ნახევარი ევრო გამოუყო. მიმდინარე წლის 2 ივლისს ევროკავშირმა და საქართველოს სურსათის ეროვნულმა სააგენტომ ხელი მოაწერეს საგრანტო ხელშეკრულებას სურსათის უნებლობის ახალი ზომებისთვის. გრანტი მიზნით ისახავს საქართველოში ევროკავშირის სტანდარტებთან და კანონმდებლობასთან დაახლოებული ეფექტური სურსათის უნებლობის, ვეტერინარული, სანიტარიისა და ფიტოსანიტარიის მართვის სისტემების ჩამოყალიბებას. ევროკავშირის მიერ გამოყოფილი გრანტის მნიშვნელობაზე საუბრობენ სურსათის უნებლობის სამსახურში. მიხეილ დოლაბერიძე ამბობს, რომ აღნიშნული თანხა ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას და კვალიფიციური კადრების მომზადებას მოხმარდება. გრანტის ნაწილი 1,250,000 ევრო მოხმარდება სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორიის განვითარებას, რაც ამავდროულად წარმოადგენს უნებელი სურსათისთვის საჭირო ინსტრუმენტს. ნაწილი გრანტისა ანალოგიურად 1,550,000 ევროს ოდენობით მოხმარდება შემოსავლების სამსახურის სანიტარული და ფიტოსანიტარული სამსახურის განვითარებას. დანარჩენი თანხა არის გამოყოფილი სურსათის ეროვნული სააგენტოსთვის, რომელიც ძირითადში მოხმარდება სურსათის უნებლობას, ვეტერინარიას და ფიტოსანიტარიას. ბაზრებში შიდა ინფრასტრუქტურის მოწესრიგების მიუხედავად გარევაჭრობა თბილისში კვლავ აქტუალურ თემად რჩება. გამყიდველები მიზეზად შენობაში კლიენტების სიმცირეს ასახელებენ, თუმცა პროდუქტის ხარისხსა მყიდველსაც და გამყიდველსაც ერთნაირი დამოკიდებულება აქვთ. ზოგი ამბობს, რომ რადგან ქუჩაში იაფად ყიდულობს, ის ურჩევნიათ, მაგრამ ჯობია, რომ კარგი იყიდოს, მეტით გადაიხადონ და კმაყოფილი დარჩენ და უნებლობა, რომ თავისშულოს აჭამონ კარგი საღი პროდუქტი. პროექტის ფარგლებში სურსათის უნებლობის ინსპექტორებისთვის ახალი სასწავლო მოდულების შექმნა და თანამედროვე საინფორმაციო ტექნოლოგიების დანერგვა იგეგმება. სახელმწიფო სტრუქტურებში აცხადებენ, რომ გრანტი სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორიული ქსელის განვითარებას და დახვეწაში შეუწყობს. ბორის ჭიჭინაძე ეკონომიკის დოქტორი გახდა. ხარისხი მას დოქტორანტურაში სამწლიანი კურსის გავლისა და პარალელურად ამ ხნის განმავლობაში დამუშავებული სადისერტაციო თემის დაცვის შემდეგ მიენიჭა. მუნიციპალიტეტის ეკონომიკური განვითარების პირობები და პერსპექტივები საქართველოში ზესტაფონის მაგალითზე. ორიგინალურად შერჩეულმა თემამ, როგორც თავად ამბობს, პასუხი ბევრ საინტერესო და საჭირო როდო კითხვას გასცა. თემა ეხება საქართველოს მუნიციპალიტეტების განვითარებას, თუ რა ევოლუციური პერიოდი განვლო საქართველოს მუნიციპალიტეტებმა სანამ მოვიდოდა აღნიშნულ პერიოდამდე, რა ხდება ამჟამად საქართველოს მუნიციპალიტეტებში, რა არის ის დადებითი და უარყოფითი მხარეები, რა უშლის ხელს მუნიციპალიტეტების განვითარებას და რა ნაბიჯები უნდა გადადგას როგორც ცენტრალურმა პირველ რიგში, ასევე ადგილობრივმა ხელისუფლებამ, მათ შორის რეგიონალური ხელისუფლების ჩათვლით, რომ წინ წავიდეს მუნიციპალიტეტების ეკონომიკური მდგომარეობა. მინიმალურად მაინც ამ ეტაპზე დაუახლოვდეთ ევროპის ადგილობრივ თვითმმართველობებს. დისერტაციაში ღრმად არის გაანალიზებული ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მდგომარეობა, თუ რა ხდება, რა საფრთხეები არსებობს მუნიციპალიტეტში მრეწველობის, ეკონომიკის, სოფლის მეურნეობის განვითარების მხრივ, რა საშიშროებები ეკონომიკური ტერმინოლოგიით რო ვისაუბროთ და რა ნაბიჯები უნდა გადაიდგეს ადგილობრივ ხელისუფლების მიერ. და განვითარდეს მუნიციპალიტეტები, გაიზარდოს დასაქმება, შეიქმნა სამუშაო ადგილები, პირველში ეკოლოგიურ მდგომარეობაზე ყურადღება გამახვილებული და სხვა ისეთ საკითხებზე, რომელიც მნიშვნელოვნად წარადგება ზესტაფონის მუნიციპალიტეტს, გამომდინარე აქედან განზოგადება შეიძლება საქართველოს სხვა მუნიციპალიტეტებისთვის. კითხვის პასუხებს, რომელიც თემის შინაარსიდან გამომდინარე ჩნდება, თავად ნაშრომი იძლევა. ერთ-ერთ მნიშვნელოვან და იმედის მომცემად შეიძლება ჩავთვალოთ ამჟამად მოქმედი კანონი, რომელიც ახალი არჩევნების ოფიციალურად გამოცხადების შემდეგ შევიდა ძალაში თვითმმართველობის ახალი კოდექსი. იქ დევს გარკვეული ისეთი პოსტულატები და პრინციპები, რომელიც თუ გამოვიყენებთ მათ, მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს მუნიციპალიტეტების განვითარებას. მე იმედი მაქვს და მჯერა, რომ როგორც ადგილობრივი ხელისუფლების, ასევე ცენტრალურ თავისთავად რეგიონალური ხელისუფლების ჩათვლით, გამოიყენებს იქ აღნიშნულ კანონის მუხლებს და მნიშვნელოვნად წავწევს წინ მუნიციპალიტეტების სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებას. რამდენიმე თვეში გამგეობის მთავარი სპეციალისტი მატერიალურ-ტექნიკურ საკითხებში აკაკი წერეთლის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტში ეკონომიკის ფაკულტეტზე ლექციებს წაიკითხავს. აქვს საინტერესო მონოგრაფიული წიგნის გამოცემის პერსპექტივაც, რომელზეც ბორის ჭიჭინაძე უკვე მუშაობს კიდეც.